Ცესკოსთან ძმარი ზურაბ ხარატიშვილის განცხადებით არჩევნების დღეს საარჩევნო მაგიდებზე მხოლოდ სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის მიერ ცესკოსთვის გადაცემული ამორჩეველთა სია იქნება. NDI-ის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელი ლუის ნავარო სიების დაზუსტების კომისიის მუშაობას დადებითად დაფასებს. ნავარო აცხადებს, რომ კომისიამ ამორჩეველთა სია გაუმჯობესა. სამართლიანი არჩევნების ამომრჩეველთა სიის აუდიტის შემდგომ წარმოდგენილი შედეგები, ასევე ჩვენი კვლევის შედეგები და კომისიის საქმიანობა. სამივე ორგანიზაციის მიერ დაფიქსირებული შედეგები ერთმანეთს ამყარებს. ამიტომ ამ შემთხვევაში გავიზიარებდი მოსახლეობის აზრს და ვიტყოდი, რომ კომისიამ დადებითი შედეგი გამოიღო და გააუმჯობესა ამომრჩეველთა სია. ეს სამუშაოები აისახება იმ სიაში, რომელსაც კომისია ხელგადმოგვცემს და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების და ამორჩეველთა მხრიდან საარჩევნო პროცესისადმი დობის კუთხით. საარჩევნო სია სრული სახით 15 სექტემბერს იქნება წარმოდგენილი. კარდაგარის მონაცემები მხოლოდ სახელმწიფო კომისიის მუშაობის შედეგებს ასახავს. 1 სექტემბრამდე კომისია სიების დაზუსტების მიზნით მოსახლეობის მიმართებს შეისწავლის და გაითვალისწინებს. საარჩევნო სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიამ კარდაგარის პრინციპით 3,483,152 ამორჩეველი შეამოწმა. როგორც კომისიის თავმჯდომარე აცხადებს, კარდაგარის პრინციპით შემოწმებისას გარდაცვლილი აღმოჩნდა 25,949 ამორჩეველი, საზღვარგარეთ იმყოფება 291,861 ამორჩეველი. რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილია 112,156 შიდა მიგრაციაშია 649,829, ხოლო კონტაქტი ვერ დამყარდა 183,621 ამორჩეველთან. 1,100,000-ზე მეტი შესწორება გაკეთდა 3,000,000-იან ბაზაში. აქედან გამომდინარე ორი კონკრეტული სტატუსი, რომელიც მათ გავლენა იქონია უშუალოდ სიაზე, ეს არის საზღვარგარეთ გასულები და რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილები, ისე როგორც სიიდან ამოღებული გარდაცვლილები, აჭარბებს 900,000 მთლიანობაში. უაღრესად მნიშვნელოვანია ის სამუშაო, რომელიც ამ კომისიამ ჩაატარა ერთი წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად, და ვფიქრობ, ეს სამუშაო ერთხელ და სამუდამოდ წერტილს უსვავს ნებისმიერ სპეკულაციას იმის თაობაზე, თუ რამდენად ზუსტია საარჩევნო სიები საქართველოში. დემოკრატია არ ნიშნავს მხოლოდ ხმის მიცემას. დემოკრატია ნიშნავს, რომ ვიცი ჩემზე რაღაც არის დამოკიდებული. მივესალმებით მსგავს პროცესებს, რადგან თუ კი ვიცი, რომ ყველაფერი ცუდადაა და ჩემზე არაფერია დამოკიდებული, აღარ მექნება იმედი. და რატომ ღამი ვალ არჩევნებზე?